მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. Რაც გინდათ რომ ძალიან ძალიან მალე მოხდეს. აბა ვნახოთ ერთი. Როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ სიტუაციას? Რაც გინდათ რომ ძალიან ძალიან მალე მოხდეს. Ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ak chankat tken nakhet akhali khedva. Titkos gaatsnobiret ragatsa kho, agar gindat imgzit siaruli, ragzitat mokhvedit akamde. Is tsarsuli tken agar mokzont, rogori rats gagivliat. Akhali khedva, anu nakhet dzinari adamiani romelis dgeba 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 imarteba da khedavs ukve ragats zalyan svanerat uqureb samqaros. Khedavt იგივე სიტუაცია, რასაც დაუშვათ ადრე უფრო სხვანაირად აღიქვამდით, ეხლა სხვანაირად უყურებთ. Რაც თქვენ ძალიან მალე გინდათ რომ მოხდეს, ნახოთ რა არის ეს. აბა ნახოთ ერთი რა არის ეს, რაც გინდათ რომ მოხდეს. ოი, თქვენი ფიქრები ჩანს ნახეთ, როგორ რანაირად უნდა დაიყენოთ ეს ბედნიერება ცხოვრებაში და ფიქრობთ ახლა გამოსავალზე, ფიქრობთ ამ დროს თქვენს უკან არის, ნახეთ გამოსავალი, აი ძალიან ძალიან ისეთი ვიწრო, ვიწრო გამოსავალია, ვიწრო. Ნახოთ, რამდენად შეძლებთ თქვენ ამ გამოსავალის დანახვას და აი ამ ვიწრო გასასვლელში გაცრომას. Ამისათვის ჯერ პირველ რიგში თქვენი სული და სხეული უნდა განიკურნოს, იმიტომ რომ აქ ჩანს უკვე თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი ბიოველი, თქვენი აურა, ბიოველზე მთლიანად აისახება. Თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი სულიერი სიჯანსაღე და აქ ჩანს რომ თლათ მასეც არ არის. Კი როგორ არა? კი როგორ არა? აქ გაცნობიერება ხდება თქვენი, მაგრამ ასე უცბად არ ხდება ადამიანის გარდაქმნა, ხო? სულიერად. Ну რაღაცა პროცესები უნდა განვითარდეს, რაღაცები უნდა მოხდეს, განსაცდელები და განსაცდელებით ხდება ბიუბილის გასუფთავება ყველაზე კარგად. ეს ხომ იცით? Ნახოთ აბა, ნახოთ ერთი თქვენი გზა. Რა გზა გამოიარეთ აქამდე? Აჰა. Რა გზა გამოიარეთ აქამდე? Ეს იყო ბეწვის ხიდზე გავლა. ნამდვილი ბეწვის ხიდზე გავლა იყო. Გამნახოთ რასთან დაკავშირებით იყო ეს ყველაფერი. Აი ნახეთ, როგორ ჩანხართ თქვენ. თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი ადამიანი. Სამყაროს გადაყავდით აი ესე ფრთხილად და მოხვედით აქამდე. Ძალიან თამამ ნაბიჯებს დგამდით, ძალიან, ძალიან, ძალიან. Და ვნახოთ ერთი განსაცდელებს როგორ ხედავს თქვენსას, რა განსაცდელი გამოგივლიათ. Თქვენ ხართ ძალიან სუფთასულის ბავშვივით, აი ესე ძალიან მიამიტი სუფთასულის, რომელიც სამყაროს აღიქვამს აი რაღაცა ვარდისფერფერებში. Da, ერთი სული ქონდათ, როდის შეიგრძნობდით აი ამ სამყაროს ცდუნებებს, აი როგორ როდის შეიგრძნობთ სიამეებს, მიწიერ სიამეებს. Აბა შევეკითხოთ აბა, რამდენად შეიგრძენით თქვენ ეს მიწიერი სიამენი? მიწიერი სიამენი საკმაოდ ბევრი რამე გაგივლიათ. Დაღლილი ადამიანი ჩანს. Აი ჩვენ გვიყურებს დაღლილი ადამიანი და სხვადასხვა იცით რამდენი თქვენს გონებაში აი ძალიან ბევრი ისეთი არასასურველი, არასაჭირო რაღაცები მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, რაც შეიძლება რომ არ მომხდარიყო. Აი შეიძლება ითქვას რომ თქვენ უბრალოდ ეთამაშებოდით ცეცხლს. Და აი ამ თამაში იყავით გართული, შვენივრად კარგად. Მინდა გითხრათ, რომ სამყაროს იმდენად უყვარდით, რომ თქვენ აი თითქოს მიგიშვათ ნებაზე, იცით? მიგიშვათ ნებაზე, რომ თქვენ ეს გჭირდებოდათ. აი ეს ცოდნა თქვენი სულიერი განვითარებისთვის საჭირო იყო. Რაც შეეხება ახლა თქვენ მდგომარეობას, რატომ ხართ ესე ნოსტალგიურად და რაღაცნაირად რუხფერებში, რატო უყურებთ ცხოვრებას? რუხფერებში. Თქვენ გინდათ რაღაცა ბედნიერება გწურიათ, ხო, მომავლიდან?
ძალიან ისეთი ნოსტალგიური, ძალიან ისეთი ფიქრიანი ადამიანი ჩანს. Მოდით აბა რა ხდება ერთი თქვენი მომავალი, თქვენი არა, თქვენი აწყო. Თქვენი აწყო მაინტერესებს ერთი თქვენი სურვილი და თქვენი ხო, თქვენი სურვილი აწყოში, აი ეხლა, როგორ გინდათ რომ იყოს თქვენი მომავალი? Თქვენი მომავალი გინდათ რომ იყოს აი ასე, როგორც დაუშვათ, თქვენ გონიათ რომ სხვები აი ესე ლხენით არიან, ლხენაში ცხოვრობენ, დაფრინავენ, როგორც უნდათ ისე თავისუფლად და თქვენს გინდათ მათთან ერთად. Მინდა გითხრათ რომ იშვიათად რომ დღეს ადამიანი იყოს დალხენილი სულ. Საერთოდ არც არსებობს მასეთი რამე რომ ადამიანი იყოს სულ ბედნიერი. ესმით, ცხოვრება ხო კიბია, ეს ხო იცით. Zogi chadis, zogi adis. Meri isev chadis, meri isev adis. Tkven ro dges eset dgomareobashi khart, khval kark dgomareobashi iknebit da gaiqimebt da betnieri iknebit. Gagaxsendebat es ekhlandeli dgomareoba da itqvit rom ra kargia rom is qolapere gadavlakhe. Ratkma unda. Kargi ikneba. Da ak chans kidevas tkveni gamosavali. Თქვენი გამოსავალი და ნახეთ, შეგიძლიათ თქვენ რომ გაერიოთ ამ დანარჩენ ტრედებს და თქვენს იგემოთ ეს თავისუფლება. რატომ არ აძლევთ საკუთარ თავს უფლებას, რომ თქვენც აი ესე იყოთ თავისუფალი? ხომ არ არის ეს რაღაცა სულის ბორკილები, რომელიც თქვენს თავს დაუწესეთ? ხომ არ არის? თვითკონტროლი, ასე ვთქვათ. ხომ არ არის ეს თვითკონტროლი, რომელიც თქვენს თავს დაუწესეთ? Aba da piktit amaze. Tkven shegizliat ro iqot tavisupali. Shegizliat. Aba vnakhot ra modis tkventvis momavlidan. Ai magalitad ert tveshi. Ert tves rogor vkhedavt? Rogor vkhedavt ert tves? Rogor vkhedavt ert tves tkventan mimartebashi? Vnakhot. Ერთი თვე აქ ჩანს, ну რაღაცას აცნობიერებთ, რაღაცა კარხასიაძე მოდიხართ თითქოს. აი ნახეთ, თითქოს აუცილებლობას ხედავთ. აუცილებლობას ხედავთ, რომ ცხოვრებას შეხედოთ მეტი პოზიტივით. რა თქმა უნდა, ეს იქნება თქვენი სულის მკურნალი, რომ თქვენ გინდათ თუ არა, უნდა გაიღიმოთ და პოზიტიურად უნდა შეხედოთ ყველაფერს. იმიტომ რომ ნეგატივით და დამძიმებული ფიქრებით თქვენ მხოლოდ დამძიმებულ სიტუაციას მოიზიდავთ. აი ეს დაიმახსოვრეთ. ნეგატიური ფიქრებით მოიზიდავთ მხოლოდ დამძიმებულ სიტუაციას. აი ეს უნდა მოაწესრიგოთ თქვენი ფიქრები, თქვენი აზროვნება. ყოველი დღის ბოლოს მოიმართეთ ფურცელი, პასტა, ან და მთელი დღის განმავლობაში ქონდეთ რვეული. აი ესეთი რვეული ქონდეთ. აი ესეთი პატარა რვეული, დღიური, ასე ვთქვათ. პასტა და ჩაწერეთ. როდის რა ფიქრი მოდის თქვენს ტვინში? ნეგატიური ფიქრები. აი ესე ჩაწერეთ, მოაგროვეთ დღის ბოლომდე და ძილის წინ გადაიკითხეთ, გაოცდებით. გაოცდებით. თან საათიც მიუწერეთ, რომ ამა და ამ საათზე თქვენ ფიქრობდით აი ამაზე. ამა და ამ საათზე ამაზე ფიქრობდით. ამა და ამ საათზე ამაზე ფიქრობდით. საათების მიხედვით ჩამოწერეთ თქვენი ფიქრები. და შემდეგ გადაიკითხეთ და რომელიც იქნება ნეგატიური ფიქრი, მიუწერეთ მინუსი. რომელიც იქნება დადებითი პოზიტიური ფიქრი, მიუწერეთ პლუსი. შემდეგ დაითვალეთ ესენი და დღის ბოლოს დაწერეთ ამდენი ნეგატიური, ამდენი პოზიტიური. გაოცდებით. იმდენი ნეგატიური ფიქრი იქნება და პოზიტიური შეიძლება მარტო ერთი იყოს. თუ დაიწყებთ თქვენ აი ამასთან ბრძოლას, აი ამ ნეგატიურ ფიქრებთან ბრძოლას, ჩათვალეთ რომ თქვენ განიკურნებით ყველა დონეზე, ფიზიკურ და მენტალურ დონეზე. იმიტომ რომ ადამიანის დაავადება იწება ჩვენი აზროვნებიდან, გონებიდან. იმდენად აბინძურებს ბიოველს და ჩვენ ეთერულ სხეულს. ბიოველი რომ დაბინძურებულია, შემდეგ გადადის უკვე ფიზიკურ სხეულზე. შეიძლება ითქვას, რომ ეს
ეთერული სხეული ჭამს უკვე მერე აი ამ ეს ბლოკები და ეს ნეგატიური დაბინძურებული ბიოველი უკვე ჭამს ქსოვილს, აზიანებს, სახსრებში ჯდება, იწყება სახსრების ტკივილი და თქვენ უნდა იცოდეთ რომელი სახსარეც ტკივათ, ხო? Აი იქ არის პრობლემა. Და იმაზე მეტყველებს, აი მაგალითად ნახეთ, ახლა გეტყვით უფრო ზუსტად. Მაგალითად ფეხების ტკივილი, ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა. ფეხებში ესეთი მოჭერითი შეგრძნება, ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემა. ტვინიდან მოდის ეს. Და ეს უნდა მოიწესრიგოთ. Აი ესეთი რაღაცები უნდა გაითვალისწინოთ. ფიქრები, აკონტროლეთ თქვენი აზრები და ფიქრები. Amazon მე დაუთმობ ცალკე ვიდეოს და ჩავწერ და გესაუბრებით ამის თაობაზე. Რომელი ფიქრი რომელ ორგანოზე მოქმედებს? Ეს ძალიან საინტერესოა. Აი ესეთნაირად შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩვენ ვისაუბრეთ, რას ინატრებდით თქვენ მომავალში, რასაც გულით ინატრებდით. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ ჩემი გამომწერი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის უფრო სწორად, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენი ქნებით შემკითხველი, მე კი ტაროლოგი და აგი ტაროც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.